საქართველოს დღეს ოფიციალური ვიზიტით სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი სერჟ სარქსიანი ეწვია პრეზიდენტის შეხვედრის ოფიციალური ცერემონია საქართველოს პრეზიდენტის სასახლეში გაიმართება, რის შემდეგაც გიორგი მარგველაშვილი სომხ კოლეგას პირისპირ და გაფართოებული შემადგენლობითაც შეხვდება. სოფო მაკაცარია მუშაობს თემაზე. სოფო, გააკეთა თუ არა სომხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტმა პირველი კომენტარი მედიასთან? ჯერჯერობით სომხეთის პრეზიდენტ სერჟ სარქსიანს არ გაუკეთებია კომენტარი მედიასთან. ის ჩამოვიდა საქართველოში მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებთან ერთად და ასევე სომხეთის ეროვნული კრების წარმომადგენლებთან ერთად. სარქისიანის საქართველოში ვიზიტი არის ერთგვარი საპასუხო ვიზიტი, რადგან საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იმყოფებოდა უკვე სომხეთის რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტით და გარდა ამისა პრემიერობის დროს სომხეთში იმყოფებოდა ბიძინა ივანიშვილიც. დღეს სომხეთის პრეზიდენტს აეროპორტში დახვდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, თავად მინისტრი და ასევე უშიშროების საბჭოს მდივანი. სომხეთი ჩვენი მეგობარი და მეზობელი ქვეყანაა, ჩვენ მასთან ბევრი ორმხრივი თემა გვაკავშირებს და ამ თემებზე იქნება საუბარი შეხვედრებზე, რომელსაც სომხეთის პრეზიდენტი გამართავს საქართველოში საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან და სხვა ოფიციალურ პირებთან. სასიამოვნოა, რომ მას ექნება საშუალება დაათვალიეროს თბილისი. სანამ სარქისიანი საქართველოში ჩამოვიდოდა, ჩვენ საშუალება ჰქონდა მედიის წარმომადგენლებს გავსაუბრებოდით უშიშროების საბჭოს მდივანს ირინა იმერლიშვილმა. ჩვენთან საუბრისას რამდენიმე აქტუალურ თემაზე გააკეთა კომენტარი, მათ შორის იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვაკანტური თანამდებობაც, რომელიც ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც ლაშა აბაშიძემ თანამდებობა დატოვა. ირინა იმერლიშვილმა ჯერ არ იცის, ვინ შეიძლება დანიშნოს პრეზიდენტმა ამ თანამდებობაზე, თუმცა ამბობს, რომ ერთ-ერთი ვერსია, რომელიც გაჟღერდა მედიაში, ეს არის დავით პატარაია. ამბობს, რომ დავით პატარაია საკმაოდ კვალიფიციური კადრია, თუმცა მას ინფორმაცია არ აქვს და ეს ელოდება პრეზიდენტის გადაწყვეტილებას. ჯერ არ არის გადაწყვეტილი, ნამდვილად ვიცი, რაც ბრძანება არ არის დაწერილი. დავით პატარაია არის საპარლამენტო მდივანი პრეზიდენტის, რომელიც უაღრესად კვალიფიციური იურისტი გახლავთ. არ ვიცი, ეს პრეზიდენტის გადასაწყვეტია ექსკლუზიურად. სარქსიანის ვიზიტი საქართველოში არის ორდღიანი, საქართველოდან ხვალგაემგზავრება და ვიზიტის ფარგლებში შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს. მას ოფიციალურ დახვედრას მოუწყობენ სულ რამდენიმე წუთში პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ასევე შეხვდება პარლამენტის თავმჯდომარეს და საქართველოს პრემიერ-მინისტრს. საღამოს კი დაესწრება საეთნოვას 300 წლისთავს, რომელიც გაიმართება რუსთაველის თეატრში. მასთან ერთად იქნება კულტურის მინისტრიც. სოფო მაკაცარია საუბრობდა. მადლობა, სოფო.